მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ახალი პერიოდი ბედის ხაზზე. რითი იქნება ღირსშესანიშნავი ეს პერიოდი თქვენთვის? ნახოთ აბა, რა სიკეთეები მოდის თქვენკენ? რითი იქნება აღსანიშნავი ის? თქვენთვის გაიშლება წრიული, აი ესეთი ტარო. და ვნახოთ, ესე იგი, ვეკითხებით, ახალი პერიოდი, გვაინტერესებს ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში, რა ახალი პერიოდი გიახლოვდებათ? რითი იქნება ღირსშესანიშნავი ეს ახალი პერიოდი თქვენთან მიმართებაში? დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვისაც ძალიან გამოადგება და ვისაც საინტერესო იქნება, რადომაც არა. ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის. რა ახალი პერიოდია, რითი იქნება აღსანიშნავი ეს პერიოდი თქვენთან მიმართებაში? თან გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ვიდეო გაშლები და ამავე დროს რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით არხზე და იყოთ გამომწერი. ჩაულებრებათ გამომწერი. ეს ვისაც დიდი მადლობა ყველა გამომწერს. ესე იგი, საუბრობთ ახალი პერიოდი ბედის ხაზზე. რა ახალი პერიოდი გიახლოვდებათ და რითი იქნება აღსანიშნავი ეს ახალი პერიოდი თქვენთან მიმართებაში? რაღაც უსწრაფესად ვითარდება თქვენთან მოვლენები. რაღაცა მთავრდება, შეიძლება დღესაც კი დასრულდეს, რაღაცას წერტილი ესმევა, დღეს, ხვალ, აი სადღაც ამ კვირაში რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. გესმით? სამყაროში ისე არ ხდება, თუ ერთი კარები მიიღურება, მეორე იხსნება აუცილებლად, როგორც აი გამოსავალი, როგორც თავის გადასარჩენი. რაღაცა მთავრდება და აქვე იწყება ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ ახლა ზუსტად ამაზეა საუბარი, რა იწყება ახალი. როგორ ხედავს აი ამ ახალს ჩვენი ახალი ტარო? ვინ არის ეს პიროვნება? შეიძლება თქვენ იყოთ. აბა ვნახოთ, რასთან დაკავშირებით ამოდის. ნახოთ აბა. თქვენ თუ ქალბატონი ხართ, ჩემო კარგო, თქვენ თუ ხართ ქალბატონი, მაშინ თქვენ ცხოვრებაში გაჩნდება მამაკაცი, რომელიც იქნება აი შემდგარი პიროვნება, ფინანსურად ძლიერი, საკმაოდ პრინციპული და აგრეთვე ჯიუტი. ძალიან პატიოსანი, მინდა გითხრათ, და ამავე დროს საკუთარი სიტყვის პატრონი. ხელმომჭირნე და მზრუნველი. ეს იქნება შესანიშნავი მამა, შესანიშნავი მეუღლე, გესმით? აი შესანიშნავი მზრუნველი, ოჯახის მზრუნველი მამაკაცი. ამ მამაკაცს გამორიცხულია სხვა ქალისკენ თვალი არ გაექცევა, ვინაიდან ის არის ძალიან, როგორ იცით, ხელმომჭირნე და სხვა ქალზე ის ფულს არ დახარჯავს. მთლიანად ოჯახისთვის იქნება. ასეთი მეუღლე, მე მგონი, ყველა ქალს გაეხარდება, ხო ეს ასეთი ერთგული, ასეთი პატიოსანი და ასეთი, რო ვიტყვენ, ფინანსური მანქანა, ფინანსების მანქანა, ფულის მანქანა, ასე ვთქვათ. ძალიან უყვარს ფულის მოგროვება, შეგროვება მანქანის და აგრეთვე არის კრეატიული, აქვს იდეები, არის საკმაოდ ნიჭიერი. და ნახეთ რა ხდება ახლა. მასთან დაკავშირებით ამ ადამიანის შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში მოიტანს, იცით რას? ეხლავე გეტყვით რას.
ეს ამ პიროვნების ეს ძალიან ძლიერი ენერგეტიკის ადამიანია. ამ პიროვნების შემოსვლა თქვენ ცხოვრებაში გამოიწვევს ყველა ნეგატიური ენერგიისა, ყველა ნეგატიური ადამიანის განდევნას თქვენი ცხოვრებიდან. აი, წარმოიდგინეთ, ნეგატიური ადამიანები, ვინც არიან თქვენ ცხოვრებაში, მოშორნეები, მტრები, აი ყველა წავა თქვენი ცხოვრებიდან, იმდენად ძლიერი ენერგეტიკის არის. ყველა პრობლემა მოგეხსნებათ. ვნახოთ, აბა თქვენთან კავშირი მაინტერესებს, აი ამ პიროვნების, რა კავშირი გექნებათ თქვენ ამ პიროვნებასთან. რატომ გონიათ, რომ თქვენი შესაფერისი არ არის ეს მამაკაცი? ეს მამაკაცი რახან გამოჩნდა აქ? თქვენ უნდა მიიღოთ, თქვენ ცხოვრებაში შემოდის ეს პიროვნება. ჯერ თითქოს თავიდან შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ ის არც ისეთი ძლიერი არ არის, გესმით? შეიძლება ასეც მოგეჩვენოთ, მაგრამ აქ გამოჩნდა, რომ ამ პიროვნებას, აი როგორც აისბერგი, რამდენამხელაც არის ზევით, ხო, იმდენად ორი იმდენია ქვევით, ხო? აი ესეთი პიროვნება, მისი პოტენციალი ერთი შეხედვით არ ჩანს, მაგრამ მას შეუძლია იმაზე მეტი, რასაც ამჟღავნებს. ეს არის ძალიან კრეატიული, ნიჭიერი, დიპლომატი, ძალიან ჭკვიანი და დიპლომატი ადამიანი. და რაც შეეხება თქვენ, თქვენ უნდა გამოხვიდეთ აი ამ ჩიხური მდგომარეობიდან და თქვენი წარსულიდან. რაც მოხდა წარსულში, ეს დაივიწყეთ, დამთავრდა. თავდება აი ეს მტკივნეული წარსული, დღე-დღეზე დამთავრდება. უსწრაფესად მიდის პროცესები. თქვენ ჩქარობთ და ასევე ჩქარობს ეს პროცესები. დამთავრდება ეს პროცესი, მოიწმინდეთ თვალები, გადაიყარეთ დარდი თქვენი ბულიდან და დაელოდეთ აი ამ ახალ მოვლენებს, რაც თქვენ ცხოვრებაში შემოდის. ეხლა ჩვენ ნახოთ, რა ცვლილებებს გამოიწვევს აი ეს ახალი მოვლენები თქვენ ცხოვრებაში, რა ცვლილებებს შემოიტანს. რა ცვლილებებით შემოვა ეს რაღაცა სიტუაცია, ეს ახალი, რითი იქნება აღსანიშნავი? ნახოთ, აბა რითი იქნება აღსანიშნავი. თქვენი დარდი, ყველანაირი საფიქრალი მიდის წარსულში, ჩათვალეთ, რომ ყველანაირი პრობლემა მოგეხსნებათ. და აი ფეხზე დადგებით, იცით? აი ფეხზე დადგებით, შეიძლება ითქვას, რომ დღეს ხართ თქვენ ფსკერს ქვემოთ, თქვენ ამოხვალთ ამ ჭაობიდან და გაიმართებით წელში. და ჩვენ ვაგრძელებთ თემას, ესე იგი, რა ენერგეტიკით შემოდის ეს სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში? უძლიერესი, წარმატება მოყვება, წარმატება და უსწრაფესად ვითარდება მოვლენები. უზარმაზარი ენერგეტიკა ტრიალებს თქვენს მომავალში, დიდი წარმატება, დიდი, რა იცით, რწმენა, იმედი, წინსვლა, პროგრესი, აი ეს ყველაფერი ჩანს თქვენს მომავალში. შემდეგ რას მოგიტანთ აი ეს მომავალი თქვენ? რას მოგიტანთ? თქვენ თითქოს აი ახლად გამოღვიძებული ვითხართ, ჯერ ბურანში კიდევ ვერ გაგიცნობიერებიათ და ვერ გააცნობიერებთ, თუ რა სიტუაციაში იმყოფებით. შეიძლება ითქვას, რომ აი პრინცესა ცერცვის მარცვალზე, თუ რაღაც, აი როგორ გითხრათ, აი უცბად რომ დაეცემ ადამიანს ბედნიერება, რაღაც აი ისეთი ბედნიერება მოდის თქვენთვის და დროულად უნდა გააცნობიეროთ ეს და დროულად უნდა აუბათ მხარი. ეხლა მე მაინტერესებს, ბოლოს და ბოლოს, თქვენს გვერდით ვის ხედავს ტარო? თქვენს გვერდით ვის ხედავს ტარო? რითი იქნება აღსანიშნავი ეს ახალი პერიოდი თქვენთვის? თქვენს გვერდზე ვის ხედავს ტარო? Uh
არის. Თქვენ ვერა და ვერ გამოდიხართ აი იმ რაღაცა წარსულის მოგონებებიდან. Შეიძლება ითქვას ტრავმირებული გაქვთ გონება. Травмиребули гакт гонеба და ემოციები. Მიაკითხეთ ფსიქოლოგს, კარგი იქნებოდა რამდენიმე ფსიქოლოგიური სეანსის ჩატარება, რომ დამშვიდეთ, დაწყნარდეთ და რაღაცნაირად გაწონასწორდეთ და აგრეთვე გაიაზროთ, რომ ყველაფერი ცხოვრება გრძელდება, მიუხედავად ყველაფრისა, ცხოვრება გრძელდება და ისიც რა ხელს უშლით. ხელს უშლით თქვენ რას გეტყვით ახლა? ბედნიერების შემოსვლას უშლით ხელს. Да, амисана беднийება, რაც თქვენ გელოდებათ. ეხლავე გეტყვით, აკონტროლეთ თქვენი აზრები. აი, როცა მარტო ხართ ხო და რაღაცა საქმეს აკეთებთ, დაუფიქრდით, რაზე ფიქრობთ აბა? რა აზრები მოგდით თავში? და აკონტროლეთ ეს ფიქრები. თუ გნებავთ იქვე კონდეთ ფურცელი და პასტა და ჩამოწერეთ, რამდენი ნეგატიური აზრი მოგივათ თავში. და რამდენი პოზიტიური აზრი მოგივათ თავში. თქვენ შემდეგ დაითვალეთ ეს აზრები და მიხვდებით, რომ პოზიტიური აზრი მოდის ძალიან ძალიან ცოტა და ნეგატიური აზრების მოდის ჯარი. გესმით? აი ეს ნეგატიური აზრებია თქვენ ცხოვრებას რომ აფკოლებენ და თქვენს ბედნიერ მომავალს რომ აფკოლებენ. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. თქვენი მომავალი არის თქვენს ხელში. მიიღეთ ბედნიერება, რომელიც მოდის. მიიღეთ ეს ბედნიერება, რომელიც ჩანს ტაროში. თქვენზეა დამოკიდებული ამ ბედნიერების მიღება არ მიღება. ახალი პერიოდი ბედის ხაზზე, რითი იქნება ღირსშესანიშნავი ის თქვენთვის. ღირსშესანიშნავია სასწაულად ღირსშესანიშნავი მოდის როგორც კარიერული წარმატება, ასევე ძლიერი ფინანსურად ძლიერი მამაკაცი, როგორც ეთქობა ეს არის თქვენი ბედი და თქვენ უნდა გაუხსნათ კარები. როგორ უნდა გაუხსნათ კარები? ამაზე უკვე გელაპარაკეთ. თქვენი ემოციები აკონტროლეთ, ნუ გაქვთ სპაზმიური მდგომარეობა. ენერგეტიკული არხები უნდა იყოს თავისუფალი, რომ ეს მადლი შემოვიდეს. მოდით ვნახოთ აი ამ რჩევა დარიგების მერე როგორ მოიქცევით. და რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ თქვენ აღმოჩნდეთ აი ამ ქერის ორმოში, ასე ვთქვათ. კი ბატონო, გამოვჩნდი მე პირდაპირ. შემგონებელი, მასწავლებელი. ძალიან კარგი. თქვენ როგორც ეტყობა, გაიაზრებთ, გაითვალისწინებთ ამ ჩემს რჩევას. და დაფიქრდებით კიდევაც, თქვენ დაფიქრება ჩანს და ფინანსური ტალღაც არაყოვნებს და მოდის თქვენკენ. ყველაფერი ცუდი, кошмарული რჩება წარსულში და ეხლა მე მაინტერესებს პირადი საკითხები. პირადი საკითხები თქვენი, ვინც ელოდებით სიახლეებს, რითი იქნება ღირსშესანიშნავი ახალი პერიოდი თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. ძალიან ძნელია ამ დასტის არევა. აი ესე აჩეკვა, იმიტომ რომ შეიძლება გადამიგორდეს. ესე იგი, რითი იქნება აღსანიშნავი თქვენი პირადი საკითხები უახლოეს პერიოდში? ჩანს პიროვნება, რომელიც გიყურებთ და გითვალთვალებთ. თუ როგორ იქცევით, რას ფიქრობთ, თქვენი ნაბიჯები, თქვენი მოქცევა, თქვენი ხასიათი, რა განწყობაზე ხართ. თითქოს ის ჩასაფრებულია, რომ ეძებს შესაბამის მომენტს, რომ მოვიდეს თქვენთან. ნახოთ აბა. და იცით რა არის, ამისთვის აკეთებს ყველაფერს და ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ეს უკვე აღინიშნა ახალი პერიოდი თქვენ ცხოვრებაში. ეს პიროვნება თითქოს ჩასაფრებულია თქვენთან მიმართებაში, როდის მოხვალთ ხასიათზე, როდის დადგებით ფეხზე ნორმალურად, თქვენი ემოციები როდის მოწესრიგდება და ის ნაბიჯებს გადმოდგამს.
ეს ადამიანი მართლა უნდა მიიღოთ თქვენ, ჩემო კარგო, იმიტომ რომ ეს ადამიანი გაწმენს თქვენს აი ბიოველს რაღაცნაირად, გადაიყრება თქვენი გულიდან და თქვენი გონებიდან ყველანაირი ნეგატიური, ყველანაირი ცუდი მოგონება. ბედნიერება, მხოლოდ ბედნიერებას ვხედავ აქ. ძალიან კარგი არკანები ამოდის თქვენთვის. ვარსკვლავები, ღვთისშეწევნა. და იცით რა არის, რაღატომღაც რაღაცის მიღწევა თქვენ გონიათ მიუწვდომელი და ძნელი თქვენთვის. და ამავე და მე გეუნებით და ტარო გეუნებათ, რომ ის აქვეა, თქვენთან ახლოს არის. შორს კი არ არის, თქვენთან არის ახლოს, მოახლოვებულია, უკვე მიღწეულია, მაგრამ თქვენ ვერ ხედავთ ამას. ეს უნდა შეიგრძნოთ, ეს უნდა რაღაცნაირად გულს კითხეთ, ქვეცნობიერს კითხეთ. და ესეთი შეკითხვა დავსვათ ახლა. ღირსშესანიშნავი, აი ეს ღირსშესანიშნავი მომენტი, ის ღირსშესანიშნავი სიტუაცია, რაც უნდა დადგეს თქვენ ცხოვრებაში ძალიან ძალიან მალე, როგორ ხედავს ტარო. მატერიალური კეთილდღეობა ძალიან მაგარი. ფინანსური სიძლიერე, თუ თქვენ ქალბატონი ხართ, აი თქვენთვის როგორც მონეტების დედოფალი ისე ამოხედით. ფინანსური თვალსაზრისით ნახეთ, ეს არის სამართლიანობა. რასაც თქვენ ღებულობთ აი ახლა აი ამ მადლის სახით, ეს არის სამართლიანობა. სამართლიანობა მოითხოვს და სამყარო არ აყოვნებს. თქვენ გიგზავნით მადლს ბონუსების სახით, თქვენ იმსახურებთ ამას. მოდი ვნახოთ, აქ არის რაღაცა დაფარული ინფორმაცია და ვნახოთ რა არის ეს რა დაფარული ინფორმაცია. დაფარული ინფორმაცია, არაფერი, უბრალოდ შეგვახსენა, რომ ძალიან ცუდი მოგონებები დარჩა წარსულში და დასუსტებული ჩანს უკვე. აი ეს ცუდი ენერგეტიკა არის საკმაოდ დასუსტებული. კონკრეტული პიროვნების ინფორმაცია მოდის, მისი წარსული მოდის. მის წარსულს კითხულობს და რომ ხო, მოკლედ, აი ესეთი კარგი ბედნიერი არკანები ამოდის თქვენს ცხოვრებაში, თქვენთვის. და ადამიანი, რომელიც თქვენს გვერდით არის, მამაკაცი, რომელიც თქვენ გვერდით გიდგებათ, ეს არის სამყაროს სამართლიანობა, რომ თქვენ იმსახურებთ ამ ბედნიერებას. მატერიალური კეთილდღეობა, ბედნიერება და ყველანაირი საფიქრალი მიდის წარსულში. შეგიძლიათ დასკრინოთ ეს არკანები, შეინახოთ როგორც პროგრამა, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში, თქვენი მომავლის აი ესე კეთილად წარმართვის საქმეში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. აი ეს 18 წუთი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემო კარგებო, გამოხატე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, პირადად თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე ვისაუბროთ, ვიმსჯელოთ, ჩავეკითხოთ და მივაკვლიოთ ჭეშმარიტებას. რა, როგორ, რანაირად უნდა მოიქცეთ, როგორ უნდა გადადგათ ნაბიჯები, გადადგათ თუ არ გადადგათ და ასე შემდეგ.
და რომ მოგცემთ რჩევებს, რომელსაც გაითვალისწინებთ და თქვენ ამ რჩევებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთისმფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.